მოგესალმებით ყველას, ეთერში ეკადაცმა პოზიტივი ტელეკომპანია დიას ეთერში, ნათიასთან, ხატიასთან და გიორგისთან ერთად და ასევე ჩვენ მოგესალმებით. რიოს ოლიმპიადის გორელი სპორტსმენების მხარდასაჭერად ფან კლუბი შეიქმნა მოგვერდი, რომლის წარმომადგენლებიც არიან ჩვენთან სტუდიაში, ასევე გორი სპორტსა და ახალგაზრდობის ცენტრში ჩატარდა ფოტოსესია და ზუსტად ამ თემას დაკავშირებით ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან ერთად. მადლობა რომ მოგყვებით გადაცემაში. მოგესალმებით, სტუმრებსაც მინდა მივისალმო, ესე იგი, უნდა გამოვიდე ახლა და გითხრით მაყურებელს უფრო ფართოდ რომ გავუშალოთ, არა სამთავრობო დროას წარმომადგენელი ლევან ახალკაცი, ქალაქ გორის მერიდან ნიკოლოზ წიქარიც და მარიამ თოფშვილი ფოტოგრაფი, რომლებიც უშუალოდ იღებენ ამ ღონისძიებაში მონაწილეობას. ესე იგი, მოდი დავიწყოთ მერიდან, ესე იგი, ვისი იდეა იყო ეს, როგორ შეიგრძნეთ საერთოდ? ბატონო, მოგახსენეთ, პირველ რიგში კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. სასიამოვნოა, რომ კარგ და მოლოდინი ცავსე თემაზე გვიწევს საუბარი დღეს. იდეა მოხდა ესე, რომ რა თქმა უნდა, როდესაც ამდენი გორელი სპორტსმენი იღებს მონაწილეობას საქართველოს დელეგაციაში, ჩვენ გორის მერი ამას ვერც ვერ აურიგებთ და იდეა, ასეთი იდეა დაახლოებით მოსულებდა და აღმოჩნდა ესე, რომ არასამთავრობო სექტორშიც დაიბადა ასეთი იდეა. მოვიდნენ ჩვენთან, თხოვეს დახმარება, მე დაემთხვა ჩვენ შეხედულებები და გადაწყვიტეთ თანამშრომლობა და ერთად განვახორციელებინა ეს იდეა. და შესაბამისად ჩვენი რესურსები, რაც ჰქონდა და რაც იდეას რაც იყო სჭირდებოდა ჩავერთეთ, მივეცით. დაიბეჭდა მაისურები, დაიბეჭდა ბანერები, რომელიც ქალაქში იქნა განთავსებული, შემდეგ ჩაერთო ფოტოგრაფთა კლუბიც, ასე ამაზე ალბათ უფრო დაწვრილებით თან ისაუბრებენ რა როგორ და ასე ვთქვათ, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად სადღესასწაულო გარემო შევქმნათ წინ დი და იმიტომ დამდაგიან მნიშვნელოვანია, როდესაც სპორტსმენებს, ანუ აქ არა არის მხოლოდ კიგორელები არიან და ჩვენც უფრო საამაყო, მაგრამ ზოგადად არ იქნება კონკრეტულად მხოლოდ გორელებზე, ფან კლუბი იქნება და ხუთი გორელი სპორტსმენი მონაწილეობს 39 კაციან დელეგაციაში და ეს სპორტსმენები არიან ვაჟა მარგველაშვილი, ძიუდოისტი ილაშა ჩავდარაშვილი და ოლიმპიური ჩემპიონი, ასევე 2012 წლის ლონდონის ჩემპიონი და ასევე ბეკაბინიაშვილი, რომელმაც შეუძლებელი შეძლო მაქრა მთელი მსოფლიო ალაპარაკა 20 წლის ამ პატარა ბიჭმა. ასევე არიან თავისუფალი სტილის მოჭიდავეები ვლადიმერ ხენჩეგაშვილი და გენო პეტრიაშვილი. მოდი აღნიშნოთ, რომ ზოგადად სპორტში და ქართში და არა მარტო კონდენი სპორტსმენები ძალიან ძლიერები არიან და კი, არა, ეს კი პრიზიორები ყო საკმაოდ ბევრი, საკმაოდ ძლიერი სკოლაა და მინდა გითხრათ, რომ საზღვარგარეთ ჩამოდიან ხშირად აქ შეკრებებზე, იმიტომ რომ სახელი აქვს ძალიან დამკვიდრებული ამ სკოლას და საკმაოდ ძლავრი ერთიდან თავა მოდის. კი ბატონო. არიო. კი, ამ ინიციატივას რა თქმა უნდა დიდი სიხარული ჩაუვარდა გორელ ფოტოგრაფთა კლუბი და ზოგადად ჩვენი როლი აი ამ იდეის განხორციელებაში იყო ის, რომ კრეატიულად და იმ რესურსების გამოყენებით, რაც ჩვენ გვქონდა მხარი დაგვეჭირა ამ იდეისთვის, იმიტომ რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა სპორტს და ზოგადად სპორტულ ღონისძიებებს ხარს უჭერს გორელ ფოტოგრაფთა კლუბი. ჩვენ მუდმივად ვიღებდით აქამდე გორის დილას მატჩებს და სხვა სპორტული ინიციატივებსაც და აქაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიხარულით ჩავერთეთ და შემდეგ ერთობლივად დავგეგმეთ ეს ფოტოსესია, რომელიც გორის ბავშვთა და ახალგაზრდობის ცენტრში გამართა და მოეწყეთ იქ გარემო და ასევე მერიასთან დახმარებით, როგორც მაისურები დაიბეჭდა და ანუ ამ მაისურებით და ბანერით და ფოტოებით, მხარდამჭერი ფოტოებით, რაც ასევე ჩვენ დავამზადეთ, რომის დიზაინს ჩვენ შევქმნით, შემდეგ დავუბეჭდეთ და აი ამ ინვენტარის გამოყენებით დღეს გვქონდა ფოტოსესია. საკმაოდ ბევრი ადამიანი მოვიდა, გამოხმარება კარგი იყო, დიახ. და სოციალურ ქსელში უკვე ფოტოები შეგიძლია ნახოთ. კი, ანუ მე უშუალოდ ლაშა შადოთაშვილთან მქონდა 3 დღის საუბარი და ძალიან გახარებული არის და ძალიან ენთუზიაზმით წავიდა, რომ წინა ოლიმპიადაზე არ შეხვდებოდა ესე მოგეხსენებათ, უფრო დაძაბული სიტუაცია იყო და წელს ორ მაგათ და სამ მაგათ მეტი ემოცია გვექნება და შემაწევა რომ კი ეს კი ნამდვილად განსაკუთრებით მშობლიური ქალაქიდან ნამდვილად ესე იგი რა უნდა კითხო კიდე
სხვა ფან კლუბები თუ არის ჩამოყალიბებული ზოგადად, ნუ მარტო გორში არის ჩვენს ქვეყანაში. კი, კი, ფან კლუბები არის ქუთაისში, მე დაახლოებით თბილისში ვიყავ ოლიმპიურ კომიტეტში, სადაც უშუალოდ გავიცან ის ადამიანები, ვინც ქუთაისში აკეთებენ მსგავსი ტიპის ფან კლუბს, თუმცა ის როგორც გავეცანი უფრო კომერციული არის და ჩვენ ვაკეთებთ თეატრის ბაღში. აი სწორედ მინდოდა მეკითხავ, რითგან სხვავდება ეს ჩვენი ფან კლუბი, ესე იგი მოგვერდი სხვა ფან კლუბებისგან? ანუ რითგან სხვავდება, ალბათ იმით განსხვავდება, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში მოქალაქეები, ანუ აქ არ არის იმაზე საუბარი, რომ ჩვენ ორგანიზაციის წარმომადგენლები ვართ, ჩვენ რო ყოფილიყავთ უბრალოდ მოქალაქეების ინიციატივა ჯგუფი, მაინც შევიკრიბებოდით და გავაკეთებდით და ალბათ როდესაც რაღაც ბიზნესის ბჭყალებს ჩარჩოში ისვავ რაღაცას, ან კომერციული მოგების ფაქტორი არ არის სუფთა, ეს არის ენთუზიაზმი, საგულშემატკივრო კლუბი და სუფთა თავისი გულშემატკივრული განწყობით, ასე ვთქვათ, ემოციით უნდათ რომ გამოხატონ აკადემია წინორიოში ხმა და ალბათ პრო ამით განსხვავდება. კი, არ დაწუნებული ვარ ქუთაისშიც გულშემატკივრებელ, მაგრამ აი განსხვავება არის ის, აქ რომ უფრო კომერცია ნაკლებია. დიახ, ამ ყველაფერს კომერციული სახე ნამდვილად არ აქვს. არა, არანაირად. ო, კიდევ რა მინდა მე, ვინ არიან დღეს ამ ფან კლუბის წევრები? აი ნუ რა ასაკის სეგმენტზე არის გათვლილი? ანუ შეგეცინათ. ფან კლუბის წევრები არიან, ვის შეუძლია ეს ყველასთვის როგი არის? როდესაც დაიწერა პირველად დროას Facebook page-ზე, ძალიან ბევრი გამოგეხმაურა, ასაკობრივი ზღვარი არის დაიწყო, თქვა, პირობიტად 13 წლიდან და ადიოდა უკვე ხანშესულ ადამიანებს ბევრი დაიკავშირნია, როგორ შეიძლება ჩავერთოთ, სად შეიძლება ჩავერთოთ და მათ გასაგონათ მინდა თქვა, რომ უბრალოდ ხუთში იხსნება ოლიმპიადა, ჩვენ გავაკეთეთ, შესაძლებელია რომ რამე კარგი და ლამაზი ღონისძიება ჩვენს მოვაწყოთ აქ. კი, ანუ ღონისძიება გეგმება ალბათ ჯობიათ ჯერჯერობით ეს სურპრიზა. კი, ანუ და ზანდებით იქ ნახავთ თეატრის ბაღში. ვისაც უნდა რომ მონაწილეობა მიიღოს და ფან კლუბში იყოს, ერთადერთი აუცილებლობა არის რომ ჩვენ გვერდით იყოს და ერთად უგულ შემატკვიროთ და ასევე მე მგონი არც ერთ წელს არ მომხდარა ასეთი რაღაც და წელს მოხდება გორში უშუალოდ Skype ჩართვა იქნება რიოში ბიჭებთან. ამაში დაგეხმარებიან ჩვენი თავისუფალი სტილით ოჭიდავეები ბიჭები, რომლებიც რვაში გამგზავრებიან კერიოში და ასევე საქართველოს ნაკრების წევრებიც ბევრი არიან გორში დარჩენილები და ისინი ჩვენ გვერდზე იქნებიან და ყველანაირად შევეცდებით რომ მაგ ძალიან ბევრი ადამიანი შემოვარდება ამ წამოწყებას, ძალიან მომეწონა ისეთი რა ზოგადად, არამარტო ჩვენი ქალაქის წინ, საქართველოს მაგალითი. კი, ნამდვილად ესეა. Ну, აი მაინც მაინტერესებს და უნდა გითხოთ, აი რა იგეგმება ეს ფოტოსესია გავიგეთ რო ჩატარდა დღეს, რაც ძალიან კარგია და მართლა მოხარებს მომავალში. აი რა დღეს 8 საათზე ახალბაღში რეა კინოთეატრი, რომელიც დროამ გააკეთა, ასე ვთქვათ, იქნება კლუბი, ფან კლუბი მოგვერდის პრეზენტაცია. გავაცნობთ, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ. დეტალებს მოდი დავტოვებთ საიდუმლოთ, რომ იქაც მოვიდეს ბენი მაყურებელი და თქვენს გეპატიჟებით. თქვენს გეპატიჟებით ასევე იქნებიან ჩვენი სპორტსმენების პირადი მწვრთნელებიც და მე მგონი საინტერესო იქნება მათთან გასაუბრება თუ როგორ ფორმაში არიან ამ ეტაპზე ბიჭები და რა სინდის მედლებს უნდა ველოდოთ მათგან. ხო, ამას და მე ვიკითხავ, შენ ნათია, შენ თუ გიფიქრია რომ ან სადმე ოლიმპიადაზე რომ აი ბავშვობაში რომ თუ წარადგენდი შენ ქვეყანას, მე ვერ ვფიქრობდი ხოლმე. მოჭიდავე უნდა გავხდარიყავ. აი რაღაც მსგავსი, ან აი დარწმუნებული ვარ, ბევრ სულს ნებია და როცა ადამიანი ამხელა რამის ოლიმპიადაზე წასვლა მეტყვი გამარჯვება არის პიროვნულად რო ვილაპარაკო და მართლა ბრავო ამ ბიჭებს, რომელიც დღეს ესე ველოდებით რომ უნდა გვასახელონ ამ ადამი ფაქტიურად როგორც ფავორიტებად აყავთ უკვე ჩვენი ბიჭები გამოცხადებული და მეც მართლა აი მთელი გულის წყობით. როდესაც ქართული ჭიდაობას ეხება, ზოგადად საჭიდაო სკოლას ეხება საქმე, ძალიან რთულია რომ ფავორიტებში არ განიხილო აკეთება. მართლა ესეა. მე მაინც უნდა გითხოთ, აი თქვენ გულწრფელად რომ მითხრათ, აი რამდენ ოქროს მედალს ელოდებით წელს სერიოს ოლიმპიადიდან? წელს თუ იქნება, ანუ ჯერ ვიტყვი ჩვენ გორელებთან დაკავშირებით, ჩემი აზრით სრულიად შესაძლებელი იქნება რომ მინიმუმ 2 ოქრო წამოვიდეს გორში. და ანუ ნებისმიერი 5 ბიჭიდან არ არის, ანუ გამორიცხული 5 ოქრო არის, ანუ იმ დონის
specialiștebi arin, tauant să cum zda. Indonezia au tapani, lucre profesionale biari arom. Zalian ne ce, dar ele care ne zalian șe este, dar să cartul da ce gros, tunse se dibice biari arom. Zalian, zalian motivirobile biari arom, da, zalian zolisunarian bice biari arom, ne ce, dar arom, romelin ne cana. Fotograf tăcovi, vădii așa ei trebuie să anu, îmi știam tăcoșe, ce ai nesătik, argi, cardan, eri campania, ar, coiț armăbina, ormetas, mobilul te vădii da, ai am campanii. Imi ce vreau, ce ai nesătik? Și, anu, cam iară, ce ai nu cardă, cardă, anu, ce ai regiunea argenile, metas, amândrepta. Ce იქნება Facebook page-ი, მოგვერდი, სადაც გათამაშდება ეს ციგნებიც და ასევე უშუალოდ მსვლელობის დროს, რეპორტაჟის დროს გათამაშდება ხოლმე, თქვათ, ყველაზე აქტიური ფანი ან რაღაც კითხვები დაისმევა ოლიმპიური და გათამაშდება ახალხით ეს ციგნები. მოგვერდზე იზრუნა გორის ახალგაზრდულ მოძრაობა დროამ კი გვინდოდა რომ რაღაცა ისეთი დაგვერქმია რომ ar cărcioi din argal suli cau de măgăr de aris cartuli ci da obis erteti zeli leti romeli tăz gamoi ceva zalia beca vini așuili da măgăr dis nama sut sobeve naset cu da a când am gamul din are șo să arăt sau eri da șeu gerdi tăm să fie ha na se ve cu ei cid bomba da ufroisi așa ce cart Facebook page-ze am etapze sasurveli ikneba rom Goris Akhalgazdul Mozraoba Drobas page-ze moitserot, magram uke 64 dgeshi zalebs aigebs aso vtkat chveni page-i uke da sistematiurat dadebs video orgolebs, suratebs da akhali informatsias. Garda amisa, vintsats ar sheuzlia rom internetshi mogvatsvlinos khma, 5 avgustodan 21 avgustomde aris olimpiada. Da, საღამოობით თეატრის ბაღში მოვიდეს გვერდში დაგვიდგეს და ის იქნება რიგითი მოგვერდის ფანკლუბის წევრი.
Am fost la un moment dat, pe ori medalii vihilot martela, aramarta goși e psuia. Să siam în luaru, de sa ce mi-am usilit, da, mi-am zahilit, de sa sa zuga de obai, e cribe bada, e ciu, ce se uleben, vidres, sahši. Și sunt pașii pro emoțiuri, ah, om, da, e sa siam în luaru, e cribe bada, am izgamut, roșem, udne, șem, udne, nu prom, ce mi-a zis promet siam în luaru, mi-e reben. Am și întrebași. Mă-ți să-mi gândi eu, tu te-ai gândit. Da, e fără, nu-i gândit. Momovalci, se gira, ca o weekend, mi-i putete să dăm iane bila sa pireben. Da, sunt nebuliva, n-am bila sa pireben. Pe un surpriz, ce mă uctau azi, ben, tu nu ai sunt agitator, ce n-am bila, tu ai învățit soarta, ce ai televizie. Da, n-ai irat stil optro, ai mizgau si tipis proiecte, ragaț n-ai irat, ce ai învățit, am odgat. Nu am. Nu este nativ, am gata să-mi spun, da, o să-l tu vei da, e polo, și ca se baru ca oameni, tot titlul, mă tu engan, mai am putut, am mai polo, span, rame. Ibat, nu, me titlul Gorel, dar am arătat Gorel, sunt sat, e cine va ștate lebelul, mă uides, au nișul stiv, ce știe, ce mă uortez. Am grup să se fac, mă uit o de pro, dar vei pati jebi, mă uitnem, auzi au tăiat mai ții emoții bi, au atarut să se amă unu cute bi, olimpia de taut cu vetă, arut cuen, cuen îi scriu, colea prins gaua că te-ai trorat și ești leba, panuri situația e posită, confortul care mă da, când gau binere, e bati ce vet colea. Se egi teatris balși, o de vet, cu oara prinsit. Anu, vreau să mă la fel și eu, dacă mi-au absolut urat. Dacă ideea mi-a dat, ai las rom dreser la sadze, mă uidinem, ahal va vizi, iar inu teatru și da, rați pe urni vicnevi, tu proținea sau ne pia domuhti și ne va calaf și da, ase gaua documentul filme de dres, ușalot gorel olimpia, gorel olimpia lepte, da, ne goni și sadze lebele tehnicul dat, zustataruici, od imoc da, tot hmet olimpia lepte gaua patara, ațutia nu ideor goli, rom lebicuke, But if you close your eyes